მოგესალმებით, ჩვენ ვაგრძელებთ ყვავილეძის სახელმძღვანელოდან ამოცანების გარჩევას. ჩვენ ვართ გაჩერებული 91 ნომერ ამოცანაზე, პირველი თავის. მოდით აბა შევტიოთ ახლა ამით. ესე იგი, 1/91 აბა რა ხდება? ნატურალური რიცხვი 12-ზე გაყოფისას ნატურალურ რიცხვის 12-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი რის ტოლია. მოდი შემოვიტანოთ თქვათ ეს რიცხვი არის a. a გაყვეს 12-ზე და ნაშთი მიიღეს 8. კი ბატონო, რა ნაშთი მიიღება იგივე რიცხვის 6-ზე გაყოფისას. აბა მოდი ვნახოთ. იგივე რიცხვი გაყვეს 6-ზე და რა მიიღება ნაშთი. ნუ როგორ შეგვიძლია ახლა ეს გავაკეთოთ? შეგვიძლია სინჯვის მეთოდით გავაკეთოთ, მეგობრებო. 100 მაგივრად ავიღოთ ისეთი რიცხვები, რომლებიც 12-ზე გაყოფისას ნაშთს გვაძლევენ 800 და ვნახოთ 6-ზე გაყოფისას როგორ მოიქცევიან. მე წინა მაგალითში მე-14-ე ნომერი იყო თუ არ ვცდები. ჩვენ რეკომენდაციას გაძლევდით, რომ გამყოფი იცვლება, მეგობრებო. აქ ერთ-ერთი მეთოდი და შეიძლება ხშირად ალბათ საუკეთესო მეთოდიც ამოცანის ამოხსნისა იყოს სინჯვის მეთოდი. თქვენ მოცემული ამ განხილული 100 მაგივრად ჩასვათ პირობის დამაკმაყოფილებელი რიცხვები, ჩვენ შემთხვევაში რა იქნება? თქვათ, პირველი ვარიანტი აიღოს 8. თვითონ 8 რომ გავყოთ 12-ზე, გაიხსენეთ ერთ-ერთი მთავარი პრინციპი 4-დან ნაშთებთან დაკავშირებით, რაც დავთქვით ჩვენ პატარა რიცხვის დიდ რიცხვზე გაყოფის დროს ნაშთი მიიღება 8. მომდევნო შემთხვევა რა იყოს? ახლა აქ არ არის რთული საჩვენებელი, იგივე თვისების მატარებელი რიცხვი თუ გვინდა, უნდა ვუმატოთ გამყოფი. ანუ დავუმატოთ 12, აქ 8-დან კიდევ კვლავ მე-12, 8-ის შემდეგ მე-12 რიცხვი იქნება, მსგავსი თვისების მატარებელი 20, 800 + 12, ანუ 20 რომ გავყოთ 12-ზე, ნაშთი იქნება, მეგობრებო, 8. კიდევ მომდევნო რიცხვი ავიღოთ ასეთი, ანუ ისევ 12 დავუმატოთ, ოქროები 32. ბოდიში, ხო, 32 ოქროები რომ გავყოთ 12-ზე, 24 იქნება, მორჩება 8, და ასე შემდეგ. მოდი 44-იც დავწეროთ, 44 გაყოფილი 12-ზე, 36 შეკლიანად მოთავსდება, ნაშთი იქნება 8 და ასე შემდეგ. ახლა ავდგებით და აღნიშნულ რიცხვებს გავყობთ 6-ზე. 8-ს გავყობთ 6-ზე. ნაშთი რა არის, მეგობრებო? არის 2. ანუ 8 თუ 12-ზე გაყოფის დროს 8-ს გვაძლევდა ნაშთს 20, 32, 44. ახლა ვნახოთ, აი, პირობის დამაკმაყოფილებელ რიცხვებს ვძახი მე და პირობა ეგ არის, რომ მოცემული იყო რიცხვი, რომელიც 12-ზე გაყოფის დროს 8-ს გვაძლევდა ნაშთს. ახლა ვნახოთ ასეთი რიცხვები 6-ზე გაყოფის დროს როგორ იქცევიან. დააკვირდით, მე მომძებნე ისეთი რიცხვები, რომელთაც 12-ზე გაყოფისას ერთი და იგივე ხასიათი ჰქონდათ, 800 იძლეოდნენ ნაშთს. სავალდებულო არ არის 6-ზე გაყოფის დროსაც ერთი და იგივენაირად იქცეოდნენ. რადგან გამყოფი იცვლება, მეგობრებო, შესაძლოა ერთ დროს ერთი და იგივე ტიპის რიცხვებმა უკვე განსხვავებული თვისებები გამოავლინონ. და მაშინ მარტივად დავწუდებით, მოდი 20 გავყოთ ახლა 6-ზე. რა იქნება? 20 გაყოფილი 6-ზე, თვრამეტში პირად მოთავსდება, ნაშთი 2. ოჰო, ანუ გამეორდა. პრინციპში აქ შეგვიძლია აღარც განვიხილოთ სხვა შემთხვევები, იმიტომ რომ ჩვენ თუ მიყოლებით ავიღებთ პირობის დამაკმაყოფილებელ რიცხვებს, აი მიყოლებით არ არის პირველი ნატურალური ასეთი რიცხვი 8 იყო, შემდეგ 20, შემდეგ 32. შეგვიძლია სხვა შემთხვევებიც აღარ განვიხილოთ, თუ თავიდან რომ პირველი ორი შემთხვევის განხილვისას ერთი და იგივე მივიღეთ ნაშთი, ანუ კანონზომიერება გამოვლენილია. მუდმივად ასე გაგრძელდება. მაგრამ კიდევ ერთხელ გიმეორებთ, სავალდებულო არ არის ეს ასე ხდებოდეს. აი იგივე 7-ზე გაყოფა რომ განვიხილე, ნაშთი შეიცვლებოდა, ხო? ანუ იგივე 8 რომ გაყოთ 7-ზე ნაშთი 1-ია, 20 რომ გაყოთ 7-ზე ნაშთი 6-ია. უბრალოდ ახლა მოდი ვაჩვენოთ ახლა ზოგადად
აი სინჯვის ხერხის გარეშე, რატომ ხდება ასე? რატომ არის ნებისმიერი ასეთი A ტიპის რიცხვი, რომ ავიღოთ, რომელიც 12-ზე გაყოფის დროს ნაშთს 8-ს გვაძლევს, 6-ზე გაყოფის დროსაც ერთი და იგივე ნაშთებს რომ გვაძლევს. ნუ აქ პასუხი იქნებოდა ორიანი, ხო? ნაშთი არის 2. და რატომ მოგვცა ყველა ამ რიცხვმა ერთი და იგივე ნაშთი, მეგობრებო? მოდი განვიხილოთ ადრე თქმული, თუ რიცხვი 12-ზე გაყოფისას 8-ს გვაძლევს ნაშთს, არ იცი, ესე იგი როგორი ტიპის რიცხვი ყოფილა? ყოფილა 12k პლუს 8 სახის. მოდით ახლა ეს 12k პლუს 8 სახის რიცხვი გავყოთ 6-ზე. ნაშთი რა იქნება? ჩვენ გავიხსენოთ ნაშთებთან დაკავშირებული ერთ-ერთი ძალიან ლამაზი თვისება, აი გამოსახულების ნაშთიანი გაყოფის დროს რა მიიღება ნაშთში. რა შეგვიძლია გავაკეთოთ? თუ ეს გამოსახულება შედგება მხოლოდ გამრავლება შეკრება გამოკლებისგან, აი ამ სამი მოქმედებისგან, შეგვიძლია შემდეგი პრინციპი გამოვიყენოთ. თითეული წევრი, აი მოქმედებებში მონაწილე თითეული რიცხვი გავყოთ გამყოფზე, აი 12 გავყოთ 6-ზე. რა იქნება ნაშთი? 0. გავყოთ 6-ზე, რა იქნება ნაშთი? აზრზე არ ვიცით. 8 გავყოთ 6-ზე, რა იქნება ნაშთი? 2. და ვიმოქმედოთ თავად ნაშთებზე. ეგ ძალიან მნიშვნელოვანი თეორიული კონცეფტია. და უნდა ვიცოდეთ ნაშთებთან, თქვენ გითხარით, რომ ასოციაციურ და რაღაცა მუშაობას ძალიან დიდი გავლენა აქვს, შედეგიც აქვს. ანუ თქვენთვის რას ნიშნავს ასოციაციური და ნაშთს რომ ვახსენებთ, ეგრევე რაღაც თემები უნდა ასოცირდეს. ზოგიერთი თემა იქნება პირდაპირ ნაშთთან დაკავშირებული, მისი თვისებები. ზოგიერთი იქნება სიტუაციიდან გამომდინარე პრაქტიკით გამტკიცებული რაღაც გადაჯაჭვული მოვლენები. ახლა ჩვენ რაც ამ ნაშთებზე მუშაობის პერიოდში ვახსენეთ, ყველაფერი მაინც ნაშთების თეორიას ეკუთვნოდა. აი ეს 4 ძირითადი თვისება ნაშთთან დაკავშირებული, ნაშთიანი გაყოფის გამოსახულება, რაც თქვით, და თუნდაც აი ესეთი საინტერესო მოვლენა, გამოსახულება რას გვაძლევს ნაშთს რიცხვზე გაყოფისას. რომ დავთვალოთ, ნაშთი სავალდებულო არ არის მოქმედებების შესრულება. საკმარისია გამოსახულების თითოეული წევრი გავყოთ გამყოფზე, დავაფიქსიროთ ნაშთები და შემდეგ ვიმოქმედოთ ამ ნაშთებზე. მიუხედავად იმისა, რომ მე ამიცი k რას გვაძლევს ნაშთს 6-ზე გაყოფის დროს, 0-ჯერ ეს უცნობი რიცხვი რა იქნებოდა, 0 არ იქნება? დამატებული 2-იანი, საბოლოო ნაშთი რა გამოდის? 2. ანუ გამოდის, მეგობრებო, როგორიც არ უნდა იყოს, ანუ რამდენჯერ k რა არის, რამდენჯერაც მოთავსდება 12 არიცხვში, ხო? რამდენჯერაც არ უნდა თავსდებოდეს, გამოვიდა, რომ ამ რიცხვს რაოდენობაზე ჩვენ დამოკიდებული არა ვართ, ყველა ასეთი არიცხვი 6-ზე გაყოფის დროს ნაშთს მოგვცემს 200-ს. ვფიქრობ, მეტი კომენტარის გაკეთება აღარ ღირს, ფაქტობრივად ორი მეთოდით გავაკეთეთ აქ. კარგი, მოდი ახლა გავაკეთოთ 1/82. სიტყვის ამოცანა. არიცხვის 7-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი არის 4. კარგი. ანუ k გავყავით 7-ზე, ნაშთი არის 4. რა ნაშთი მიიღება 3a რიცხვის 7-ზე გაყოფის დროს? ნაშთი რა არის? აქ არის ერთი სიტუაცია, თქოები, ერთი რა სიტუაცია, რაც გავაკეთეთ ჩვენ 91-ში, ავტორი ახლა გვავარჯიშებს ამ კონცეფციაზე. ანუ ფაქტობრივად გამოსახულების ნაშთიან გაყოფაზე, ამ იდეაზე რა. აქაც იგივე უნდა გავაკეთოთ. უბრალოდ აქ მარტივი გამოსახულებაა, ნამრავლია მოცემული. თითოეული თანამამრავლი ვნახოთ, რას გვაძლევს ნაშთს 7-ზე გაყოფის დროს და ვიმოქმედოთ თავად ამ ნაშთებზე. ანუ კიდევ ერთხელ გავმოვიდეთ. მაგალითად, თუ ჩვენ გვაქვს a ჯერ b პლუს c, რას მაძლევს ნაშთს, კონკრეტული რიცხვი თქვათ 7-ზე გაყოფის დროს.
როგორ უნდა დავთვალოთ ეს? სავალდებულო არ არის მეგობრებო თქვენ A-ს და C-ს მაგრივად აღებული რიცხვები გადააბრალოთ, შეკრიბოთ, იმოქმედოთ მათზე. მე ის მიღებული დიდი რიცხვი გაყოთ 7-ზე. არ არის ეგ სავალდებულო, აპარატ. თუ თქვენ იცით A რას გაძლევთ დაშს, თუ თქვენ იცით B რას გაძლევთ დაშს, რა თქმა უნდა 7-ზე გაყოფის დროს და C რას გაძლევთ დაშს, შეგიძლიათ იგივე მოქმედებებით იმოქმედოთ მათზე ნაშთებზე უკვე ნაშთებზე და მიღებული პასუხი იქნება სწორედ 7-ზე მოცემული გამოსახულების 7-ზე გაყოფის დროს მიღებული ნაშთი. ახლა ეგ რატომ არის ჭეშმარიტი? ამას არ შევყვები. არ არის ეს რთული დასასაბუთებელი, საკმაოდ მარტივი დასასაბუთებელია. შეგვიძლია ერთი ვიდეოს შემდეგ ამასაც მიუძღვნათ, მაგრამ მარტივი ფაქტია, მარტივად დამახსოვრებადი. უბრალოდ შეიძლება ეს ფაქტი ჩვენ აგვერიოს გამოსახულების, აი ბოლო ციფრის პოვნას წესთან დაკავშირებით, პოვნის წესთან დაკავშირებით, აი ბოლო ციფრი რა არის? იმიტომ რომ იგივე ლოგიკით მიყვებით იქაც ბოლო ციფრი. თუმცა ორი სხვადასხვა კითხვა ახლა, x სხვა კითხვა, ქვემოთ x სხვა კითხვა. თუმცა მოქმედების მანერა ერთი და იგივეა. ითვლი, აი ყურადღებას აქცევ s რითი ბოლოვდება, s რითი ბოლოვდება, s რითი ბოლოვდება და მათ დაბოლოებებზე მოქმედებ იგივე მოქმედებებით. ერთ და მეორე შემთხვევაშიც ამ პრინციპებს ვიყენებთ შეკრება-გამოკლება გამრავლებისას. კარგი, მოდი გამოვიწყოთ ახლა. ნახოთ. სამიანი რას მაძლევს 7-ზე გაყოფის დროს ნაშთს? არ დაიმნეთ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პატარა რიცხვის დიდ რიცხვზე გაყოფის დროს ნაშთად მიიღება თავად პატარა რიცხვი, ანუ ნაშთი არის A. A რას მაძლევს 7-ზე გაყოფის დროს ნაშთს? აგერ პირობა გითხრა, რომ 4-ს გვაძლევს. მოიჩა ხო? ანუ ვიმოქმედებთ ახლა მეგობრებო ამ ნაშთებზე და მივიღეთ 12. ანუ გამოდის რომ 7-ზე გაყოფის დროს ნაშთი არის 12? არა მეგობრებო, არ დაიბნეთ, ხო, სიგიჟეა, როგორ შეიძლება 7-ზე გაყოფის დროს დიდი რიცხვი მივიღოთ, გამყოფზე დიდი რიცხვი ნაშთი. აბა რა ხდება? თუ ისე მოხდა, რომ განაწილდა 12 ერთეული კიდე მოვქცა. ანუ გავაგრძელებთ განაწილებას. 12-ში კიდე მოვაქცევთ 7-იანს, ერთხელ დავარტყავთ ამ წრეს განაწილებისას და ნაშთი მორჩება 5-იანი. ნუ ფიქრობ, მეტი დეტალიზება აღარ ჭირდება ამ პირობას, თუ აგერ ხედავ კიდევ ხდება 93-ში, 96-ში თუ არ ვწდები ეს მომენტი და აგერ არ დავიზარებ და გამიხილეთ. ანუ ჩანაწერების ერთ-ერთი მთავარი მიზანიც ეს არის, რომ თუნდაც მარტივი ამოცანები ამოხსნათ, ძალიან ერთნაირად თუ იქნება გამოტოვებთ ახლა, მაგრამ ცოტა განსხვავებაც თუ არის, მოდი დავაფიქსიროთ ის პატარა განსხვავებული ლოგიკაც, რაც შეიძლება ერთს კარგად შველოდეს უხდებოდეს, მეორეს არა. კარგი, აბა მოდი ნახოთ. ესე იგი m რიცხვის 5-ზე გაყოფის დროს ნაშთი არის 2, ანუ m-ი გავყავთ 5-ზე, ნაშთი არის 2-იანი. რა ნაშთი მიიღება 2m + 11-ის 5-ზე გაყოფის დროს, ხო? ანუ ეს 5-ზე რო გავყოთ, ნაშთი რა იქნება? აღარ გამოვარდები ახლა რა თვისებას ვიყენებ, ანუ გამოსახულების გაყოფის დროს ნაშთის პოვნის თვისებას თითეულ რიცხვს მივყვები. 2 რას მაძლევს 5-ზე გაყოფის დროს ნაშთს? m რას მაძლევს 5-ზე გაყოფის დროს ნაშთს? აგერ არ არის მოცემული 2-ს. 11 რას მაძლევს 5-ზე გაყოფის დროს ნაშთს? 1-ს. და მოდი დავთვალოთ ახლა 2 × 2 4 დამატებული 1 ნაშთი 5. მაგრამ ჩვენ ხო ვიცით მეგობრებო, გამყოფის ტოლი ნაშთი არ არის სწორი, არ მიიღება, ნაშთი ყოველთვის უნდა იყოს გამყოფზე ნაკლები. ანუ ამაში კიდევ მოთავსდება 5-იანი ერთხელ და დაარჩება, არც არაფერი არ დარჩება, ანუ ნაშთი იქნება 0. აი, მოდი რა გიწაიყო და პასუხი არის 0. და 1-ის 84 აქ დავაკეთოთ. რა რიცხვი უნდა გავყოთ 129-ზე, აი თქვათ რაღაცა x-ია, ამაზე ვართ ახლა ჩვენ. რიცხვი უნდა გავყოთ 129-ზე, რომ განაყოფი იყოს 4 და ნაშთი 5, ანუ რა უნდა გავყოთ 129-ზე,
რომ განაყოფი, ანუ 4 მივიღოთ, განაყოფში და ნაშთი 5. რა თქმა უნდა, ეს ახლა უმარტივესად, როგორ მოვიქცევით, ახლა აქ სინჯვა და რამე არ გვინდა, პირდაპირ გამოვიყენოთ ნაშთიანი გაყოფის გამოსახულება რა. რას უდრის გასაყოფი, რა გარდაქმნას ვიყენებთ? გამყოფი, გამრავლებული განაყოფზე, დამატებული ნაშთი. ანუ 129 ჯერ 4-ს დამატებული 5 არის. მოიჩე დავთავდა, მეგობრებო. ხო არ მეშლება ამას ხო და რა რიცხვს უნდა გავყო? ბოდიში. ცუდად წამიკითხავს დიდი ბოდიში. სიჩქარეში მოგდის ხოლმე მსგავსი შესწავლა. მე წავიკითხე რა რიცხვი უნდა გავყოთ 129-ზე. უკაცრავად 129 თავად რაზე უნდა გავყოთ? ეს ცოტა შეიძლება სიტუაცია. 129 რაზე უნდა გავყოთ, რომ განაყოფი იყოს 4 და ნაშთი 5. რა თქმა უნდა, იგივე პრინციპი თავისუფლად შეგვიძლია გამოვიყენოთ. 129 გავყოთ, ტოლი იქნება გამყოფი გამრავლებული განაყოფზე, ხო? ანუ x-ი გამრავლებული 4-ზე, ესე 4 ჯერ x-ი დამატებული 5. მართალია ჯერ ჩვენ განტოლება არ გაგვიმეორებია, ანუ გითხარით, რომ ზოგჯერ წესრიგად მოგვიწევს გარკვეული თემების გამოყენება და განტოლების აღხსნის პრინციპი რა არის? ცვლადიან წევრებს ვალაგებთ სამხარეს, 4x-ი შეგვიძლია დავტოვოთ აქეთ, 5-ას გადავდოთ იქით საპირისპირო მოქმედების ნიშნით, ანუ გამოკლებით გადავა აქ იქნება 124 და მე x-ი სუფთა სახით რომ დავტოვოთ აქ მარჯვენა მხარეს, 4-იანი უნდა გადავიდეს საპირისპირო მოქმედების ნიშნით, ხო? ანუ რადგან გამრავლებითაა, იქით გადავა გაყოფით და იქნება 31. ნუ პასუხი არის x უდრის 31-ზე. როგორ შეიძლება სხვაგვარად გავაკეთოთ? აქ ახლა შეიძლება კიდევ სინჯვის წესს მიმართოთ, აი დაფიქრდები ახლა თუ ძალიან მწყრალად არ ახარ ანგარიშში, აი რას ვიზამთ? რა პრინციპს გამოვიყენებთ? ანუ თუ ნაშთი რჩებოდა 5-იანი, ანუ 5 რომ მომეცილებინა, მაშინ გაყოფა ზუსტად შედგებოდა, ხო? ანუ 129-ს თუ გამოვაკლებდი მე 5-ას, ეს არის 124. ესე იგი 124-ის x-ზე გაყოფა ზუსტად უნდა შემდგარიყო და პასუხი უნდა მიღო 4. და ახლა აქ მარტივი ლოგიკა. რაზე უნდა გავყოთ 124 რომ მივიღოთ 4? როგორ გაარკვევ? 124-ს გაყოფ თავად 4-ზე. ხო? ასე ლოგიკურადაც შეგვიძლია გამოკეთებინა. კარგი. მოდი შევუტიოთ 1.95-ს. მგონი ახლა აქ ცოტა ჩვენ თუ შევსწავლით გვაფილო არ იქნებით. შესაძლოა მობილურებზე ან პლანშეტებზე არ გამოჩენილიყო კარგად წინამორბედი პირობები. 95 არ გამოჩენს. რა რიცხვი უნდა გავყოთ 11-ზე, რომ განაყოფი იყოს 7 ნაშთი 5. კარგი. ესე იგი, არ შემეშალოს კიდევ პირობის საკითხვა, აქ ხო ისე არის, როგორც ზედა წამეკითხა. ანუ რა რიცხვი უნდა გავყოთ? ესე იგი, გასაყოფი არ ვიცით, უნდა გავყოთ 11-ზე, რომ განაყოფში მივიღოთ 7 და ნაშთი 5. თუ აქაც ნაშთიანი გაყოფის გამოსახულება შეგვიძლია გამოვიყენოთ, გასაყოფი იქნება ტოლი, გაყოფი გამრავლებული განაყოფზე, დამატებული 7 ნაშთი 5. ეს არის 22, ხო? 11 ჯერ 7-ს დამატებული 5. როგორ შეგვიძლია სხვაგვარად გავაკეთებინა? ალბათ, მეტი უკეთესი ახლა აქ. თუ უბრალოდ ხელზე გადათვლიდი, ნაბიჯ აყვებოდი, აი არ გვინდა ახლა აქ. ქიაკარის პროვის პრინციპი გამოგვივა საკმაოდ მარტივი იყო ისედაც ამოცავი. რა შეეხება 96-ს, კონი არის რამდენიმე მაგალითი ხო განხილული. მოდი ვნახოთ. და b ნატურალური რიცხვების 4-ზე გაყოფის დროს მიღებული ნაშთები არის 2 და 3. ანუ a რომ გავყოთ 4-ზე, ნაშთი არის 2, b რომ გავყოთ 4-ზე, ნაშთი არის 3. და რა იქნება ნაშთი თუ გავყოთ 4-ზე? აჰა, ხო 4 მაგალითია, მოდი მე-4 გამიხილოთ ახლა. ესე იგი 2a + 3 გამრავლებული b + 2-ზე, მეგობრებო.
აი რომ გაგვიყო ეს გამოსახულება 4-ზე რა იქნებოდა ნაშთი და აქ ვიყენებთ ზუსტად იმ პრინციპს გამოსახულების გაყოფის დროს როგორ დაითვლება ნაშთი. არ შეასრულებთ მოქმედებას, უბრალოდ გაყვებით, აბა წავიდეთ. თითოეულ ამ გამოსახულებაში მონაწილე თითოეულ რიცხვს, რადგანაც სულ შეკრება, გამოკლება, გამრავლებებია, გამოკლება არცაა, შეკრებები და გამრავლებებია, მე რა რომ ჩხილებია, ეგეც რო გამრავლებაა. მივდგებით იმ პრინციპით. თითოეული ელემენტი რას გვაძლევს 4-ზე გაყოფის დროს ნაშთს. 2 რას გვაძლევს 4-ზე გაყოფის დროს ნაშთს? 2-ს. პატარა რიცხვის დიდ რიცხვზე გაყოფის დროს ნაშთად მიიღება თავად ეს პატარა რიცხვი. რას გვაძლევს 4-ზე გაყოფის დროს ნაშთს? აგერ არ არის მოცემული? 2-ს. 3 რას გვაძლევს ნაშთს 4-ზე გაყოფისას? 3-ს. დამატებული. კაი. მოდი ეს დავთვალოთ პირველ რიცხვში რა ხდება? 2 × 2 4, 4-ს დამატებული 3, ნაშთი არის 7. მე ახლა B რას გვაძლევს 4-ზე გაყოფის დროს ნაშთს? 3-ს. 2 რას გვაძლევს 4-ზე გაყოფის დროს ნაშთს? 2-ს. ანუ ნაშთი 5. შეგვიძლია ახლა არ არის დიდი რიცხვი 7 და 5 გადავამრავლოთ ერთმანეთზე, იქნებოდა ანუ 35, მაგრამ არა რა სწორი ცდარია 35-ს როგორ მიიღებ 4-ზე გაყოფის დროს ნაშთად. ესე იგი ავდგებოდით და თავად ამ 35-ში მოვათავსებდი 4-იანს მანამ, სანამ 4-ზე ნაკლები ნაშთი, ანუ ამ 35-საც გავანაწილებდი, სანამ 4-ზე ნაკლები ელემენტი არ დამრჩებოდა და 35-ში 4 მოთავსდება 8-ჯერ მეგობრებო და შესაბამისად პასუხი იქნება 3, ანუ 32 განაწილდებოდა და 3 მორჩებოდა ნაშთად. შეგიძლიათ ასეც გააკეთოთ, შეგიძლიათ თავიდანვე გააპროტესტოთ, როგორ შეიძლება 7 დამრჩეს 4-ზე გაყოფის დროს ნაშთი არასწორია, ხო და მოდი პირდაპირ ამას დაიყვანდი, 7 ნაშთი 4-ზე გაყოფის დროს ნიშნავს, რომ კიდევ ერთხელ გავანაწილებდით მონაწილეებს შორის 24 ელემენტს და 3-მდე დავიდოდა ნაშთი. ნაშთი 5 4-ზე გაყოფის დროს რას ნიშნავს, რომ ნაშთი სინამდვილეში არის 1. 3-ჯერ 1 არის 3. ასეთ შეგვეძლო გავაკეთებინა. არ გავჩერდეთ, მოდი გავაგრძელოთ. 97-ს ძალიან უნდა გავდეს ამ მომენტს და იგივე პრინციპი უნდა ვიყენებთ. აბა მოდი ნახოთ. 1-ის 87. ესე იგი, m ნატურალური რიცხვის 7-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი 3-ის ტოლია. კი ბატონო, m-ი გაყვეს 7-ზე, ნაშთი არის 3-ის ტოლი და კითხვა არის 3m² პლუს 5m პლუს 1 7-ზე რომ გავყოთ, ნაშთი რა მიიღება? ასლა ეგეც გამოსახულებაა და აქაც უნდა გამოვიყენოთ იგივე პრინციპი, მაგრამ ახლა ჩდება კითხვა. ხარისხება რომ არის მეგობრებო, მე მაქვს იგივე ლოგიკის გამოყენების უფლება, ანუ თითეული წევრი ვნახვა ამ გამოსახულების რას მაძლევს ნაშთს 7-ზე გაყოფის დროს და ვიმოქმედო თავად ნაშთებზე. დიახ, გაქვთ, რა თქმა უნდა, გაქვთ. კარგი, იყო ახლა მცირე პაუზა გამეკეთებინა და თქვენთვის მომეცა ამას დაფიქრების საშუალება, მაგრამ წამოსდა გვაქვს და რატო? რას ნიშნავს m²? ეგ ხო რიცხვის თავისთავზე გამრავლების შედეგი, ანუ იგივე გამრავლებაა, ხო? ან ფაქტობრივად ეს ასე შეგვიძლია გადავწეროთ 3-ჯერ m-ჯერ m, დამატებული 5-ჯერ m და დამატებული 1. თუ გავუყვეთ ახლა, რა პრობლემაა? სულ გამრავლებიდან შეკრებებია, ხო? 7-ზე გაყოფის დროს, აბა რა იქნება? 3 არის რას მაძლევს 7-ზე გაყოფის დროს ნაშთს? 3-ს. m-ი რას მაძლევს 7-ზე გაყოფის დროს ნაშთს? 3-ს. m-ი რას მაძლევს 7-ზე გაყოფის დროს ნაშთს? 3-ს. 5 რას მაძლევს 7-ზე გაყოფის დროს ნაშთს? 5-ს. პატარა რიცხვის დიდ რიცხვზე m-ი რას მაძლევს? 3-ს. და 1-იანიც 7-ზე გაყოფის დროს რაც მაძლევს ნაშთს? 1-ს. ეგ რა? ეგ არის 27, 3-ჯერ 3-ჯერ 3, ეს არის 15, ეგ 1. 7 შეიძლება მივიღოთ 3-ზე გაყოფის დროს ნაშთად? არა, ამიტომ ამას დაიყვანთ 7-ზე გაყოფის დროს 27-ს მივიღებდით ნაშთად, ეგ სინამდვილეში არის ნაშთი 6 დამატებული. ეგ სანამდე დაიყვანება 1-მდე და ეგ ჩამოვა, ხო?
ეგ რა გამოვიდა? ეს არის იგივე უქროები 8. და 8 ვერ მიიღება 7-ზე გაყოფის დროს ნაშთად, ესეც უნდა დაიყვანოთ და სანამდე 8 კიდევ რომ განაწილდებოდა 7-ზე, ნაშთად მოხდებოდა მეგობრებო 1. პასუხი არის 1. აბა მოდი 92-ს ვნახოთ რა ხდება. ნატურალური რიცხვია და a + 1 იყოფა 3-ზე და ამტკიცეთ რომ 4 ჯერ 7a + 7a იყოფა 3-ზე. მოდი ვნახოთ ახლა როგორ შეგვიძლია ეს დავასაბუთოთ. ნატურალური. აი ეკუთვნის ეს. ნუ ეს პირობა ჩავიწეროთ. კიდევ რა ვიცით რომ a + 1 იყოფა 3-ზე. შეგვიძლია ხო, ანუ ასე ჩავწეროთ, ვიცით ჩვენო 3 წერტილი ნიშნავს ზუსტად ამ ფაქტს, იყოფა 3-ზე. დავამტკიცოთ, რომ რა უნდა დავამტკიცოთ? უნდა დავამტკიცოთ, რომ 4 + 7a იყოფა 3-ზე. ეს უნდა დავამტკიცოთ. ახლა მეგობრებო, მე დავფიქრეთ ერთ გარემოებაზე. რა ხდება? რაც უცებ მომაფიქრდა, არ მოგატყუოთ ახლა წინასწარ ამ მაგალითზე კონკრეტულად არ მიფიქრია. და აი რასთან ასოცირდა? უცებ რა მომენტი გამახსენდა? ალბათ ესეც საინტერესოა, ხო? გარკვეული გამოცდილების ხარჯზე, როცა წინასწარ არ იცი რა მოუხდება ამ ტიპს, არა გაქვს რა უახლოესი წარსულის განმავლობაში ეს მსგავსი ამოცანა გაკეთებული, რა შეიძლება მოუხდეს. უცებ რაც მოფიქრდება მეგობრებო, ეგ არის, ანუ როგორ შეიძლება გამოვსახობე a + 1. რადგანაც 3-ზე იყოფა, ესე იგი a + 1 ყოფილა 3 კასახის რიცხვი, ხო? და შესაბამისად რა გამოდის? გამოდის 3k - 1 სახის. კი ბატონო, შეიძლება. და ახლა ჩვენ შეგვიძლია ავდგეთ კაზე არ ვართ ინფორმირებული. არ ვიცი მე როგორია 3-ზე გაყოფის თავად k. მაგრამ ავდგეთ და თლიანად აი ამ საშუალებით წარმოვადგინოთ ეს ჩვენი ასე თქვა დასამტკიცებელი გამოსახული, ასე საძიებელი გამოსახული. 4 პლუს ასმაგივრად მოდი ჩავსვათ 3k - 1. მოდი ნახოთ აბა რა გამოვა. ეს იქნება 4-ს დამატებული 7 ჯერ გავხსნათ ფრჩხილები 21k გამოკლებული 7. მივიღეთ 21k-ს minus 3. ანუ მე გარდაუქმენი, რა თქმა უნდა, იგივე გარდაქმნა მეგობრებო და რა შემეძლო მესაუბრა 4 + 7-აზე, იგივე შემიძლია ვისაუბრო 21k - 3-ზე. და მე ვამოწმებ ახლა, აბა 3-ზე გაყოფის დროს რა მოსდის მას. წაიყვეთ ისე. თუ დააკვირდებით, ნუ k მართალი არ ვიცი მე, რას მაძლევს ნაშ 3-ზე გაყოფის დროს, მაგრამ 21 ხო ზუსტად იყოფა 3-ზე, ანუ 0-ს მაძლევს. შესაბამისად, ამათი ერთობლივი მოქმედების 3-ზე გაყოფის ნაშთი რა იქნება? 0. 3-იანი რას მაძლევს 3-ზე გაყოფის დროს ნაშთს? 0-ს. მათი სხვაობა გამოკლება არის აქ. 0-ს მაძლევს შესაბამისად 0 - 0. ანუ რა გამოდის? გამოდის მეგობრებო, რომ 4 + 7-აც იყოფა 3-ზე. რისი? დამტკიცებაც გვინდოდა. ეხლა ზოგადად, როდესაც ცვლადების გამოყენებას მიეჩვევით, ცვლადები ძალიან ამარტივებს აღქმის პროცესში. ხანდახან იმასაც კი ვამბობთ, რომ ცოტა აზარმაცებს ტვინს ცვლადების ინტენსიური გამოყენება. შესაძლოა ახლა ვინმე ისიც გააპროტესტოს და თქვას, რომ რა საჭირო იყო აქ ახლა მსგავსი მიდგომა გამოყენება. კი ბატონო, შეიძლება. როგორ შეგვიძლია ახლა გავიკეთებინა მაშინ ეს სხვაგვარად, აი რაღაც აღნიშვნის შემოტანის გარეშე. აი მოდი დავფიქრდეთ. თუ აი a და
a პლუს 1 რიცხვი, ხო? აი, რადგანაც გამოსახულებას ჩვენ აქ გვირევია a, ესე იგი, მე a-ზე უნდა ვილაპარაკო, ხო? a პლუს 1-ზე ვარ ინფორმირებული, მაგრამ უნდა ვისაუბრო a-ზე. და a და a პლუს 1 როგორი რიცხვებია? ერთმანეთის მომდევნო რიცხვებია. ძალიან კარგი. თუ a პლუს 1 უნაჟდოთ იყოფა 3-ზე, ხო? რა შემიძლია ვთქვა მის წინა რიცხვზე? ცხადია, a-ს დააკლდება ერთიანი, რომ 3-ზე გაიყოს, ხო? 3-ზე გაიყოს. ახლა თუ ერთ-ერთ ჩვენ შემოტანილ დათქმას, რომ უარყოფითი ნაშთები არ განიხილება, დროებით თვალს დავხვიჭავთ ამ დათქმაზე და ვიტყვით, რომ აი რას ნიშნავს ერთი მაკლდება, ანუ ფაქტობრივად ნაშთი არის -1, ხო? მაგრამ ჩვენ ხო ვისაუბრეთ -1, ანუ ერთი თუ მაკლდება 3-ზე გაყოფის დროს. ესე იგი რა რჩება ნაშთი? 2 არ გამოდის ნაშთი? აი 3-ზე გაყოფის დროს თუ ერთი დამაკლდა, რომ ზუსტად შესრულებულიყო გაყოფა, ანუ რა გამოდის? გამოდის, რომ მომრჩენია 2. ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ a 3-ზე გაყოფის დროს ნაშთს გვაძლევს 2-ს. შესაბამისად, როგორ შეგვიძლია მოვიქცეთ ახლა? გავყვებოდით ისევ ჩვენ რო ვიცით გამოსახულების ნაშთის დაცვა როგორ ხდება. 4-იანი რას გვაძლევს 3-ზე გაყოფის დროს ნაშთს 1-ს. 7-იანი რას გვაძლევს 3-ზე გაყოფის დროს ნაშთს 1-ს. რას გვაძლევს 3-ზე გაყოფის დროს ნაშთს ხო დავადგინეთ უკვე 2-ს, ხო? და შესაბამისად პასუხი იქნებოდა რა? ეგ არის 2, დავატებული 1 ნაშთი არის 3 და 3 ნაშთი 3-ზე გაყოფის დროს ეს იგივე არის ნაშთი 0. ანუ გაყოფა ზუსტად შესრულდება. ეგ შეგვეძლო მეორენაირად ასეთაც საკმაოდ ლოგიკურად კარგად ჯანსაღი მშენებლობა გამოდის. ახლა შეგვიძლია ცოტა მათემატიკური მავალაკობები გამოვიყენოთ და უფრო მაღალი დონის ასე ცოდნის, არა, ბევრი ცოდნა არ ჭირდება, მაგრამ საკმაოდ ესე მაღალი დონის აზროვნების მომენტი ჩავთოთ. i პლუს 1-ზე რადგან ვართ ინფორმირებული, მოდი a-ს მაგივრად ყველგან გავაჩინოთ a პლუს 1 ამ გამოსახულებაში. როგორ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ ოქროები? ცოტა ამას შეჩვევა უნდა რთულია. მოდი a-ს დაუმატოთ და გამოვაკლოთ 1. ოღონდ a პლუს 1 წარმოვიდგინოთ ერთ რიცხვად. რაღაცად დაწეროთ ეს a-ს დავუმატოთ 1 და გამოვაკლოთ 1-იანი. ოღონდ ეს წარმოვიდგინოთ ერთ რიცხვად. და მუღამ ის არის, რომ ეს ხო იგივე არის და 7 მთლიანად a-ზე მრავლდებოდა, ხო? ანუ ჩხილისად უნდა აი 7 მთლიანად უნდა გამრავლდეს ამ გამოსახულებაზე. ესე იგი მე a გარდაუქმნი ისე, რომ a პლუს 1 ყოფილიყო მთავარი სამოქმედო ობიექტი. რა გამოდის აქედან? 4-ს დამატებული 7-ჯერ a პლუს 1, ანუ a-ს და პლუს 1-ს ნუ გავმიჯნავთ ერთმანეთისკენ, ნუ დავაცილებთ და მაშინ 7 უნდა გამრავლდეს -1-ზე, იქნებოდა ასე. შესაბამისად, ეგ იქნება 7-ჯერ a პლუს 1 გამოკლებული 3. რა შეგვიძლია ვთქვათ ახლა ამ გამოსახულებაზე? რადგან a პლუს 1 იყოფა 3-ზე, მთლიანად ეს ნამრავლიც 3-ზე გაიყოფოდა და ნაშთი იქნებოდა 0. ვინაიდან მეორე წევრიც, ანუ საკლები იყოფოდა აგერ 3-ზე და გამოდის, რომ მაკლებიც იყოფა 3-ზე. ძალიან ცნობილი თვისების თანახმად ნაშთებსაც რომ თავდავანებოთ, თუ საკლების და მაკლებიც იყოფა კონკრეტულ რიცხვზე, მაშინ მათი სხვაობაც გაიყოფა ამ რიცხვზე, ანუ 0 იქნებოდა ნაშთი. ნუ ფიქრობ საინტერესო განხილვა გაგვივიდა. სანაირად ამოვხსენეთ ერთი და იგივე საკითხი. აქ შემოვიტანეთ საკმაოდ სერიოზული კონცეფცია. ცვლადიანი გამოსახულების გამოსახვა წარმოდგენა იდეაში სხვა ცვლადით. პირველი წესიც ირიბად ეს იყო. უბრალოდ ეს არის ირიბად პირველი წესი, კარულ შემოქონდა.
და მეორე ამოხსნის წესი უფრო ისეთი იყო რა, ნაკლებ გამოცდილებას და ცოდნას რომ საჭიროებს. მოდი აღარ გავაგრძელებ ახლა მე არ ამგონი ეს რამე რთული იყო, სადაა ნატურალ უცხებია და 2a და 35-b იყოფა 11-ზე და ამტკიცეთ რომ a + b. და კაი, მოდი გავაკეთოთ ესეც. ჩვენ რამდენიმენაირად გავაკეთეთ და მოდი ერთ-ერთით გავაკეთოთ ახლა 2a + a რომ გავყოთ 11-ზე. იყოფა, ზუსტად იყოფა და 35 - b-ც ზუსტად იყოფა 11-ზე. ასე და კითხვა არის, დაამტკიცეთ რომ a + b იყოფა 11-ზე. a + b იყოფა 11-ზე. რა როგორ მოვიცეთ? აი, ჩემი გამოცდილებით, როცა მათემატიკას ერთგვარ რუტინად აქცევთ, საწყენად კი არა, აი ყოველდღიურ პრაქტიკად, ალბათ უფრო პირველი მეთოდი მოგაფიქრდებათ ჩემი აზრით. რაღაცა წინასწარი ღრმა დაფიქრების გარეშე უცებ ეს იდეები მოგივართ თავში, ანუ 2 + a ყოფილა 11 კასახის რიცხვი, 35 - b ყოფილა 11 n სახის რიცხვი, ხო, 11-ის ჯერადი თუ არის 11 ჯერ რაღაცა იქნებოდა ერთი და 11 ჯერ რაღაცა იქნებოდა მეორე. აქედან a გამოდის მეგობრებო 11 - 2, b გამოდის ელემენტარული გადატანა გადმოტანით, აი b რო აქეთ მარჯვნივ გადმოიტანოთ 11 n რომ მარცხნივ გადაიტანოთ, ეს იქნებოდა 35 - 11 n. მოდი დავკრიბოთ ახლა ეს გამოსახულებები, ხო? ანუ a + b რა გამოდის 11 k-2 დამატებული 35 - 11 n და ეს არის მეგობრებო 11 k-11 n პლუს 33. და მოდი შევამოწმოთ ახლა 11-ზე გაყოფის დროს ეს როგორ მოიქცევა და ძალიან მარტივი შესაძლებელი ხო? ეს 11-ის ჯერადი, ანუ ნაშნულს გაძლევს, ესეც 11-ის ჯერადი, ანუ ნაშნულს გაძლევს, ესეც 11-ის ჯერადია 33 11-ზე გაყოფის დროს ნაშს ნულს გაძლევს და ისევ პასუხიც იქნებოდა 0. ნუ მგონია რომ საკმაოდ სწრაფად მივიღეთ შედეგი. კარგი, გავაგრძელოთ 99. ჩვენ სიტყვას ახლა 99. იპოვეთ უდიდესი მთელი რიცხვი, რომელიც 12-ზე ნაშთით გაყოფისას გვაძლევს, რომელიც 12-ზე ნაშთით გაყოფის დროს განაყოფში გვაძლევს 10-ს. კარგი. ესე იგი, რაღაც x-ი არის, მეგობრებო. 12-ზე გაყვეს. ვიცი რომ ნაშთიანი გაყოფაა და განაყოფში მიიღება, ნახეთ, განაყოფში მიიღება 10 და ნაშთი არ ვიცი, ხო? თავად ეს ნაშთი. მოდი რაღაცა სვლადი შემოვიტანოთ. იყოს k. ნაშთი არის k. და რას ითხოვენ? ითხოვენ x-ის უდიდეს მთელს, ანუ მაქსიმალურ მნიშვნელობას, ხო? ასეთი მაქსიმალური x უნდა მივიღოთ. როდესაც ასე არის კითხვა დასმული, შენ უნდა ივარაუდო, რომ მსგავსი პირობა შეიძლება დააკმაყოფილოს რამდენიმე x-მა და მათ შორის შენ უნდა ამოარჩიო ყველაზე დიდი. აი, მოდი ვნახოთ აბა. ისევ გავყვეთ ნაშთიანი გაყოფის გამოსახულება. x-ი რა იქნება? x იქნება 12 ჯერ 10-ს, ხო, გამყოფი გამოვიდა განაყოფზე დამატებული k. თუ ჩვენ გვინდა რომ ჯამი იყოს მაქსიმალური. მაშინ რა უნდა ხდებოდეს? მაშინ თუ საშუალება გვაქვს, შესაკრებებად უნდა ავიღოთ რაც შეიძლება დიდი რიცხვი. 12 ჯერ 10 ეს არის კონკრეტული
რიცხვები აღებული და ჩვენზე არ არის დამოკიდებული რას განვიხილავთ, ანუ არ აქვს ამას ალტერნატივა, საურჭეხოთ არ არის საქმე, აი კაკი უცნობია. კა შეიძლება იღებდეს სხვადასხვა მნიშვნელობას და შესაბამისად, მეგობრებო, უნდა ავიღოთ რაც შეიძლება დიდი. მაგრამ რა არის ას მაქსიმალური მნიშვნელობა? უსასრულობაში მიდის? არა, მეგობრებო. რა არის? არის ნაშთი. ხო? ნაშთია. და ნაშთს რა თვისება აქვს? უნდა გახსოვდეთ თითო 4 ძირითადი თვისება, რას თქვი და პირველი რა იყო? ნაშთი ყოველთვის კაცრად დაკლებია გამყოფზე. ანუ მეგობრებო, არ დაგავსვეთ გამყოფი ხანდახან ერევათ მოსწავლეებს 10 მოეჩვენებათ უცებ გამყოფად და იძახიან კა მაქსიმუმ 9 შეიძლება იყოს. არა მეგობრებო, გამყოფი 12-ია და კას მაქსიმალური მნიშვნელობა შეიძლება იყოს რა? 12-ზე ნაკლები ყველაზე დიდი რიცხვი. ესე იგი 11. ანუ მაქსიმუმ რა შეიძლება ყოფილიყო კა 11. და შესაბამისად ჯამი x-ი მაქსიმუმ რა შეიძლება ყოფილიყო? 120 პლუს 11, ანუ 121. ასე არის ჩვენი საქმე. მოდი გავაგრძელოთ ამოხსნა 1/90. და აქ არის ახლა რამდენიმე კითხვა მოცემული და აი პირველი კითხვა ლუწი რიცხვები ჩაწერეთ ფორმულის სახითო და ანუ აქ იგულისხმება მეგობრებო ძალიან ცნობილი აღწერა ლუწი რიცხვების ლუწი რიცხვია 2n-იან ასე ვთქვათ 2k სახის ხოლო კენტი რიცხვია 2k - 1 ან შეიძლება ასეც ითქვას 2k + 1. მე მინდა ახლა ამ ვიდეოში ცოტა განსხვავებას ვისაუბრო 2k - 1-ის შემოიტანთ 2k + 1 დროებით გავჩერდით. მესამე რა იყო? რიცხვები, რომლებიც თავზე გაყოფის დროს ნაშთში გაძლევენ 2-ს. ეს იყო პირველი კითხვა, მეორე, მესამე 3k + 2 სახის რიცხვებია, ხო ესენი? 5-ის ჯერად რიცხვებს როგორ ჩავწერდით? 5k სახის. ახლა მეგობრებო რა განსხვავება 2k - 1-სა და 2k + 1-ს შორის? ფორმულა მაშინ არის ფორმულა თუ ის აღწერს პრობები რისი ფორმულაც მოიფიქრე ყველა ისეთ რიცხვს. ჩვენ ვიცით რომ აი რომელ უпроსტად ასეთი კითხვა მექნება რომელ რიცხვებზე შეგიძლია შენი საუბრო ისინი კენტია თუ ლუწი. რა თქმა უნდა ნატურალურზე და არ დაგავწყდეთ რომ მთელი რიცხვებიც იმიჯნება იყოფა ლუწი და კენტი რიცხვების ჯგუფად. ანუ 2 თუ არის ლუწი არ დაგავწყდეთ რომ -2-იც ლუწია. ხო? მაგალითად 3 თუ არის კენტი -3-იც კენტია. 0 ლუწია. უბრალოდ ოპერდაპირი რიცხვი არ გააჩნია, ხო? და თუ თქვენ კენტ და ლუწ რიცხვებზე საუბრობთ მთელ რიცხვებში, მაშინ სულ ერთია რომელს გამოიყენებთ 2k - 1 თუ 2k + 1. მაგრამ ანუ გამოდის რომ აქ ყოველთვის დათქმა ჭირდება რომ ეკუთვნის მთელს. და თქვენ კონკრეტული მაგალითად თუ გინდა -7 მიიღო, ყოველთვის იარსებებს მთელი რიცხვი, რომელიც შენ აი ამ ფორმულებიდან ერთ-ერთით -7-ს მოგცემს. ორივე მივიღებთ ახლა -7-ს, როგორ შეგვიძლია აქ 2 გავამრავლოთ -3-ზე, გამოვაკლოთ 1. ან 2 გავამრავლოთ -4-ზე და დავუმატოთ 1. ხო? ორივე გვაძლევს -7-ს. მაგრამ ახლა დააკვირდით ერთ გარემოებას. თუ თქვენ გინდათ რომ ნატურალური იყოს, ანუ საქმე ისეა მეგობრებო, რომ შემოტანილი ცვლილებიც უნდა იყოს აუცილებლად ნატურალური, აი ნულის გამოყენების უფლებაც არ აქვს. მაშინ კენტი რიცხვის ფორმულის მაგივრად, აი თუ უნდა
იყოს ნატურალური, მაშინ კენტი რიცხვის ფორმულად 2k + 1 ვერ გამოიყენებს. და რატო? თუ ნატურალური უნდა იყოს, ყველაზე ცოტა რა შეიძლება იყოს? 1, ხო? მაშინ 2k + 1 რა იქნება? იქნება 3. რომ იყოს 2, მაშინ 2k + 1 იქნება 5, ხო? 2 ჯერ 2 + 1. თუ იქნება 3 და ასე შემდეგ, ხო? ნატურალური რიცხვები გრიგობი რო ავიღოთ და ჩავსვათ ამ ფორმულაში, მივიღებთ აუცილებლად კენტ რიცხვებს, მაგრამ დააკვირდით, გვაკლია პირველი კენტი რიცხვი. ანუ გამოდგება მაშინ ფორმულად ეს? არა. იმიტომ რომ ყველა კენტი რიცხვი არ მოგვცა. თუმცა ჩემი რჩევა იქნება, მეგობრებო, ასეთ დეტალსაც დავუკვირდეთ და კენტი რიცხვის ფორმულა თუ გინდათ გამოიყენოთ, ნატურალურობის, თუ ეს შემოტანილი ცვლადი k ნატურალური უნდა იყოს აუცილებლად, მაშინ 2k - 1 უნდა წარმოადგინოთ კენტი რიცხვის ფორმულა რა. სულთაშორის იგივე ეხება ამ მომენტებსაც, მაგრამ როცა ასე ვსაუბრობთ ოქროები, ხო? როგორც წესი მთელ რიცხვებში ვართ ხოლმე და მე მინდა რომ ამ მომენტს დააკვირდეთ. მე არ მახსენდება ახლა ამოცანა, სადაც გულისხმობს რა გამოცდო ამოცანები, ამას გადამწყვეტი როლი ეთამაშა. შეიძლება იყო და უბრალოდ არ მივიქცევია ყურადღება და ავტომატურად სწორი გზით წავყევით, მაგრამ მინდა რომ დაუფიქრდეთ. 2k + 1 ყოველთვის არ ვარგა კენტი რიცხვის ფორმულად გამოსაყენებლად. აი, დავასრულოთ ვიდეო და ჩვენ გავაგრძელებთ ჩანაწერებს. როგორ? მოვალ შეხვედრა